შეგიძლიათ ნებისმიერი კითხვით მოგმართ რეგისტრირება და შეიძლება მოქალაქე თუ ის არ ჩააბა. სატრანსპორტო საშუალება, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე შემოდის, პრიორიტეტის ამკრძალავი მითითების გამოიყურება ისევე როგორც სწორედ ამ პრეზენტაციაში. ხოლო უკვე 19 საუკუნის დასასრულს გავს 65 ფულა გამსვლელი და ყველა ფსან შეცდომას ადგილზე გაიცნენ თვითონ სკოლის მოსწავლეები რეგისტრაციის პროცესს, მათთვის მოწვევის თეორიული გამოცდის ახალ ბილეთებს, 3D ფორმატის ბილეთებს და მათთვის მოწვევის პრაქტიკული გამოცდის მიღების წესს. სკოლის მოსწავლეებს გავაცანეთ მომსახურების სააგენტოს სერვისების შესახებ ინფორმაცია, მათ მონაწილეობა მიიღეს მათთვის მოწვევის მისაღები თეორიული და პრაქტიკული გამოცდის ჩაბარების პროცესში და ასევე საკუთარი ხელით დაამზადეს მათთვის სკოლის სანუმრე ნიშანი. ძალიან მოგვეწონა თუნდაც ის მათთვის მოწვევა როგორ უნდა აიღო, სად უნდა აიღო და რა ეტაპები უნდა გაიარო ამისათვის.